მოგესალმებით, ტია გიზე, საფარის ხელმძღვანელი ბაია პატარაია სამეგრელოში მომხდარ, შემზარავ ამბავს სოციალურ ქსელში ეხმაურება. Педофилия умзимеси данашаулия да ითვალისწინებს სამუდამო პატიმრობას, რაც სწორია. სხვისი სახლის დაწვა კი დანაშაულია, ხოლო პოლიციელი თუ მონაწილეობს ამ დანაშაულში ღიად, უყურებს დანაშაულს და არ ცდილობს მის აღკვეთას. ეს მთელი სახელმწიფო სისტემის ჩამოშლა. Მე სამართლიანი სასამართლო მინდა, რომელიც პედოფილსაც განსჯის და პოლიციელის დანაშაულსაც სამართლიანად და მიუკერძოებლად. Გავეშებულ ბრბოს სამართლის აღსრულება არც არასდროს შეეძლო და ვერც ვერასდროს შეძლებს. სიველურეს და ლინჩის წეს არასოდეს არ გავამართლებ. ეს უკონტროლო ბოროტებაა, რომელსაც საერთო არაფერი აქვს სამართლიანობასთან და კანონთან, წერს სოციალურ ქსელში ბაია პატარაია. შეგახსენებთ, არასრულ წლოვნის გაუპატიურებისათვის მამა შვილი დააკავეს, 8 წლის გოგონას კი ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა. დაკავებულები 65 და 35 წლის მამაკაცები არიან. არსებული ინფორმაციით, არასრულ წლოვანი დაკავებულების მეზობელია. საქმე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 127 მუხლით მიმდინარეობს, რაც გაუპატიურებას გულისხმობს. Мас შემდეგ კი, რაც მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ მამაშვილი დააკავა, დაკავებულებს სოფლის მოსახლეობამ სახლი დაუწვა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.